მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. გადავიხადე და იანვარში არიყო ჩარიცული მერიდან ბიბინის კირა იცულებული ვიყავი დამეტოვა საკარი და აღმოჩდი ამ გუნჩი აღმოჩდი იქიდან კინიგზიდან შეჭრილები როცა ვიყავით ადრე 95 ოჯახს არ ქონდა ფართი დაიკავეს ფართები და ჩვენ 95 ოჯახი ერთსულონად შევიკრიბეთ და მერიამ გითხრა რომ იპოვნეთო ალტერნატიული ფართი რომელიც იქნება მერიის ბალანსზე ან ეკონომიკის ბალანსზე და შედით იქაო დანარჩენიო ჩვენ დაგეხმარებითო ამ მოიპოვეთ მონაცემების ბაზა ამ სკოლაზე რომ იყო ეკონომიკის ბაზაზე და მუნიციპალური საგრძნობაზე და მერიის ნებართვით შემოვედით ნებართვით როგორ გითხრეს შედითო შემოვედით აქ შვილო ისე დანგრეულია სახლი რომ არც გათბობა არც შუქი არც საწოლები არც არაფერი აი ისე ვართ შემოხიზნული ერთ ოთახში სკამებზე აგრე პატარა ბავშვები იძულებული რომ არიყოთ აქ შემოვა ვინმე აქ არავინ არ შემოვა ისეთი ადამიანი მაგრამ იძულებული ვართ რომ თავშესაფარი მქონდეს რომ ქირას არ ვერ ვიხდიდე და ვიყო ისე რომ ჩემ ბავშვს მოახმარო ის ქირის ფული მერიას ამ ხალხთან ერთად რომ დაგმაყოფილდეს ამ ხალხის მოთხოვნები ეს ხალხი სულ 40 ოჯახი არის ახლა ამ 40 ოჯახიდან რამდენიმე წულშვილიანი ოჯახია და უკიდურეს სიდუხჭირეში დენი გაუთიშა მერიამ არ აქვს ელემენტარული გათბობა ლოგინები დაგმაყოფილდეს ჯერ ეს ელემენტარული მოთხოვნები და მერე საცხოვრებელი ფართები რაც წესი როგორც აკავრები გეუბნებიან ახლა ხალხები წესი იყვნენ სიაში და შემდეგ რაღაც და მექანიზმების გამო აღარ არიან სიაში და დებიან ფართები. ჩვენ ვაპირებთ უფრო ფართო მასშტაბიანი აქცია გავაკეთოთ ამ მოვლენასთან დაკავშირებით და მერიას მოთხოვოთ კიდევ ერთხელ მთავრობას რომ ეს ამ ხალხის მოთხოვნები შეიძლება მალე იყოს დაკავშირებული რომ ამ ხალხი სია, შია და ჯანმრთელობას აწუხებს ამასთან ერთად უკიდურესი სიტუაცია.